მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და ამოვარდა ერთი კარტი, რატო ჩქალობს ასე. იყოს. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ტაროს გაშლა. Რა ისმაკი შეგიჩნდათ? აი ამ თემაზე. როცა ადამიანს შეუჩნდება რაღაცა ისმაკი და აი ამ მიმართულებით მიექანებით. თქვენთან ერთად რა თქმა უნდა მეც მქონია ასეთი შემთხვევები ცხოვრებაში, როცა ისმაკი შემიჩნდება და მივექანები მისი მიმართულებით, ხო? ასეთნაირად. Ну, ამას ქვია ცდუნება. ცდუნებისგან არავინ არ ვართ დაზღვეული. ყოველთვის ხდება ყველა ასაკში. Ზოგჯერ ვაცნობიერებთ ამ ცდუნებას, ამ შეცდომას, ზოგჯერ ვერა. Მოდით ახლა არ გვინდა ეს ძალიან ჩაძიება ამ საკითხთან დაკავშირებით და ტარო გავშალოთ სქემის მიხედვით. სქემა გაიშლება 6 პოზიციად და ეს შეკითხვები იქნება. Ესე იგი პირველი შეკითხვა თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? მეორე შეკითხვა თქვენი სისუსტე და განცდები, როგორ ხედავს აი ამ სისუსტეს და განცდებს. მესამე, რას შეუპყრიხართ ასე მძლავრად? მეოთხე, თავის დაღწევა. არის კი სურვილი თქვენში რომ თავი დააღწიოთ. Არის ხოლმე სისუსტე, როცა რაღაცას ჩვენი ნებით ვაკეთებთ და არც გვინდა თავის დაღწევა და თან გვინდა კიდევაც. Არის ესეთი მომენტიც. მეხუთე, არის თუ არა თქვენი მდგომარეობა, ეგრეთ წოდებული მსხვერპლის მდგომარეობა და მეექვსე სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც თქვენს манипуляციას ახდენს. Так დამავიწყდა მიმეწერა. ფურცელზე მაქვს ჩამოწერილი შეკითხვები. სამყაროს რჩევა. Რას გირჩევთ სამყარო? Არ ჩავწერ. Რას გირჩევთ სამყარო? სამყაროს რჩევა. Სამყაროს რჩევა. დარიგება. დარიგება. ეს არის მეშვიდე. აი ეს. დავიწყოთ. აქ ამოვარდა ესეთი პირველი არკანი და ვნახოთ, ეს ალბათ ეს არის პირველი თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ? აი ესე. თქვენ ხედავთ ასეთნაირად, ნახეთ, თქვენ და ბედის ბორბალი, ფორტუნა. რამდენად ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები? ნახოთ აბა, თქვენ როგორი რეჟისორი ხართ თქვენი ცხოვრების? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირ ჩართვები. მეორე, თქვენი სისუსტე, განცდები. მესამე, რას შეუპყრიხართ ასე მძლავრად? მეოთხე, თავის დაღწევა. მეხუთე, არის თუ არა თქვენი მდგომარეობა, ეგრეთ წოდებული მსხვერპლის მდგომარეობა? მეექვსე, სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც თქვენს манипуляციას ახდენს? მეშვიდე, სამყაროსგან რჩევა დარიგება. როგორია თქვენთვის სამყაროსგან რჩევა დარიგება? მეორე, თქვენი სისუსტე, განცდები, ვნახოთ. თქვენი სისუსტე და განცდები არის თქვენი სისუსტე, თქვენი განცდები მიმართულია კონკრეტული პიროვნების მიმართ. ეს არის გაშლა ქალბატონებისთვის, უკვე აღარ ვაკონკრეტებ, იმიტომ რომ ჩემი ყოველი ვიდეო თითქმის ქალბატონებისთვის იშლება. საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის, დიახ, მამაკაცები უკაცრავად თქვენთან, მაგრამ ჩემი ყოველი გაშლა არის ქალბატონებისთვის. როცა თქვენთვის გავშლი, მივაწერიქვე ტაროს საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის. ესე იგი, მეორე, თქვენი სისუსტე და განცდები. ქალბატონებო, თქვენი სისუსტე და განცდები და ამოვიდა ეს პიროვნება. აი ეს პიროვნება ამოვიდა. თქვენი სისუსტე. თქვენ სისუსტეს შეჭენთ აი ამ პიროვნების მიმართ. მესამე, რას შეუპყრიხართ ასე მძლავრად? Ну, ესეც პრინციპში ერთი და იგივე შეკითხვაა. რას შეუპყრიხართ ასე მძლავრად? ოცნებებში იმყოფებით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. როგორ პასუხობს ტარო, ხედავთ?
ოცნებებში იმყოფებით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაღაცას ოცნებობთ, რაღაცას გეგმავთ, გინდათ, გსურთ რომ ეს პიროვნება თქვენს გვერდით იყოს და იყოთ მასთან ერთად სულ. მეოთხე, თავის დაღწევა. თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ ერთი თავის დაღწევას, როგორ ცდილობთ თქვენ. თავის დაღწევას. და არის კი სურვილი, რომ თავი დააღწიოთ. აბა ვნახოთ. თავის დაღწევა. ნამდვილად გართმევთ ენერგიას ეს ურთიერთობა, რამდენადაც მკითხვის ნიშნებია უკვე. ტოქსიური რო ვთქვა, არ არის ტოქსიური. არ არის ტოქსიური ეს ურთიერთობა. უბრალოდ ვერ გადაგიწყვეტიათ დარჩეთ თუ არა ამ ურთიერთობაში. ხან გინდათ გასვლა, ხან არ გინდათ. თქვენთვის ალბათ სასურველია რომ გახვიდეთ, მაგრამ ამასაც ვერ ახერხებთ. ეს არის მეოთხე შეკითხვა. მეხუთე, არის თუ არა თქვენი მდგომარეობა, ეგრეთ წოდებული მსხვერპლის მდგომარეობა. აბა ვნახოთ მეხუთე. მსხვერპლის მდგომარეობა სულაც არა. არა, თქვენ არ ხართ მსხვერპლი. მსხვერპლი არის ადამიანი, როცა თავისი ნებით, უფრო სწორად, როცა სხვისი ნებით ხვდება რაღაცა სიტუაციაში. იძულებით, ხო? მაგრამ თქვენ თქვენი ნებით ხართ. აქ არავის არ დაუძალებია თქვენთვის არაფერი. დიალოგი. კარგად ხართ შეხმატკბილებული ამ პიროვნებასთან, მაგრამ არის რაღაცა კითხვები და არის რაღაცა სურვილები. თქვენი უკმაყოფილება ამ ურთიერთობაში. მეექვსე, სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც თქვენს მანიპულაციას ახდენს. აბა ვნახოთ. რომელიც თქვენს მანიპულაციას ახდენს. ეს ხომ არ არის შემთხვევით, აი ეს. გეცნობათ ეს პიროვნება. ადამიანი, რომელიც არის მაგიური. კი, ნამდვილად აქვს მას რაღაცა ქარიზმატული, მიმზიდველი რაღაცა თვისებები და მას შეუძლია ქალის ძალიან მშვენივრად, ძალიან მარტივად შებმა. ქალი საერთოდ სუსტია, სუსტი. მას ერთი მოეფერე და მორჩა. იმიტომ რომ ქალის ნატურა ესეთი, სამყარო ესეა შექმნილი. ხო, აი ეს მამაკაცი, რომელიც ახდენს თქვენს მანიპულაციას. თუმცა ეს მანიპულაცია თქვენ ხიბლავთ, გართობთ. თქვენი ნებით მას აძლევთ უფლებას, რომ მოახდინოს მან თქვენზე მანიპულაცია. აი თქვენი ნება რომ არ ყოფილიყო, ალბათ არც არაფერი არ მოხდებოდა, მაგრამ ჯერჯერობით აძლევთ ამის უფლებას. თქვენ აკონტროლებთ ყოველ თქვენს ნაბიჯს, თქვენს სიტუაციას და რაც ხდება თქვენს ცხოვრებაში, ეს არასწორი ნაბიჯია თუ რაც არის, ყველაფერს აბსოლუტურად აკონტროლებთ. თქვენი ნებით აკეთებთ ამას ყველაფერს. ქსურთ და აკეთებთ, თუმცა აცნობიერებთ. მეშვიდე, სამყაროს რჩევად არიგება. რას გირჩევთ აბა ამ ურთიერთობაში, ამ სიტუაციაში? მიუხედავად იმისა, რომ თქვენი მყოფებით ამ ურთიერთობაში, ნახეთ რა საინტერესო რაღაცაა. თქვენ მაინც მარტო ხართ. მარტო გრძნობთ თავს. ხართ ურთიერთობაში, მაგრამ მარტო ხართ. სამყარო გირჩევთ, რომ უფრო მეტად დააფასოთ საკუთარი თავი, ვინაიდან უფრო მეტი ხართ, ვიდრე რეალურად თქვენს თავზე გაქვთ წარმოდგენა. აბა ვნახოთ. კიდევ დამატებითი შეკითხვებიც დავსვათ. რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? ანუ ვსაუბრობთ, ესე იგი, ტაროს გაშლა, როცა ეშმაკი შეგიჩნდებათ. არის თუ არა ეს სიტუაცია, ერთგვარი ეშმაკი? აბა ვნახოთ ერთი. არის თუ არა ეს სიტუაცია ეშმაკი? სამართლიანობის არკანი ამოვიდა, იცით? აი რაღაცა პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას გადაფასების პერიოდი. იძულებული გახდებით, რომ თქვენ მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში გადაფასებები. იძულებული გახდებით და აი ეს იძულება მოვა რითი? რისაფუძველზე, იცით? განსაცდელის სახით მოვა. აი ეს არის სწორედ აი სამართლიანობის არკანი, რომელიც მოიყვანს აი ამ განსაცდელს, რომელმაც თქვენ უნდა დაგაფიქროთ, რომელმაც თქვენ უნდა გაგაკეთებინოთ, აი განგახორციელებინოთ აი ეს გადაფასებები, რომ რას აკეთებთ, რატო აკეთებთ ამას, ის ვინ არის, რას უსთ თქვენგან, თქვენ რა გსურთ მისგან,
Ristvis არის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რატომ შემოუშვიდეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? Აი ამ ყველაფერზე პასუხი გაქვთ ისევ თქვენ და დადგება მომენტი, როცა თქვენს თავს შეეკითხებით და თქვენ თვითონვე გასცემთ პასუხს, რამდენადაც პასუხი თქვენ თვითონ გაქვთ ამ ყველაფერზე. Ვნახოთ შემდეგ. Ამ ყველაფრის მერე რაღაცა პერიოდი იწყება, თითქოს გასხივოსნების. Ragața bednieri perioada îți trebuie să te înscorebași ucre. Ai să rați câte bod acamde, ești o, ești rugori perioada ai țit, tamași, ți-ți câtan tamași. Ragața scorebam și muctavazat, dar miret, mă gram ești cu niarari. Hogesimit, mă gram uari art cu it, hoșin, hoșin, bili gemo gausin, ce tra ai azutcat, muactinet, mizi degustația. Gemo gausin, ce I batona, ca usinget gemo, mestva și gargot, magram tu când am ismere, mokoeba ahali periodi, itzheba, gaschi vosne bis, bedniere bis, triumfaluri gamarce bis, zicit când harta damiani, romelic agetept, magram ai aridzire viticit, aridzire viticit, sugia damiani, magata ceaupsi cedista, itzigreba. Mi-am ceaubs, ratkma, am gadat anitim și nu lubit vambop. Ești ceaubi ar siame, sidzva și opna, nu ragaz ai sa ragaz hibul și opna. Mă gândesc că e harta damieni romeni, ședici ceaubi, dar mă gândesc că gamodis absoluturat subta. Că e naric areptamas. Ishlit aft. Esmit, cea mai ireț haftta morcea. Că e nisuliari, fel și uhebeli. Că e harta setia damieni. Că e gamodi hart. Ai am tamashidan, gamarjvebuli, triumfaluri sva. Svata shoris, kide vigatsebi gekhmarebat, ar vitsi me mati khatri gakt tu ra aris, o shemtkhovashi vigatsebi gekhmarebat, rom tken gamokhvidet da am sorgzazi dadget. Ai es aris pasukhi tkentvis. Da chven visaobret raze, da ros gashla rotsa ragatsa eshmagi shegichdebat. Și ucideva Adamias, da, ai razagete bine. Da, s-a taurit se knebat aros, s-a video s-a setit aros, gașta roța, arată eșmaki și șegici în debat. Ai ese. Getili, didi madluba romi, ure, didi madluba romi, isminet, esi seti informația, ico, da, iseti tema, ico, rom, zalem beur Adamias, șeheba, zalem beur Adamias, rezonir deba, zalem scorebiseul informația, ico, da, albat auțile belit, რომ ადამიანმა მოისმინოს ეს გააცნობიეროს და შეიძლება ყოველი ჩვენთაგანი აღმოჩნდეს იგივე სიტუაციაში, იგივე ჭაობში და შევძლოთ იმ ჭაობიდან გამოსვლა ან დარჩენა იმ ჭაობში. ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ჭაობში დარჩეთ, იმიტომ რომ ჩვენ გონება რისთვის გვაქვს, ამ ყოველთვის გვაძლევს გონებას, რომ ჩვენ შევძლოთ ნებისმიერი ასეთი ჭაობისმიერი მდგომარეობიდან გამოვიდეთ ისე, რომ subtat vivot, ho? Gavatsnobierot, rahteba ჩვენს თავს და გამოვიდეთ სინათლეზე. Აი ეს არის. Didi madloba რომ მიყურე, didi madloba რომ ისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. Huti schrat schrat, huti schvidi schvidi, sami otri sami. Vime ore, huti schrat schrat, huti schvidi schvidi, sami otri sami. Dami reke, dami mesijet, da utkva trosati, da tkven tuiz gavșalo daro. Tkven sa vei șegit hrebs, tkven ive čartu lobit. Tkven da sot șegit hrebs, ușualot daro standa miirept pasu hrebs. Tkven am pasu hrebit, am informații tiknebit ka aptkile buli, anu še iara rebuli. Dam švide bulis, gazona sore bulis. Da cina star șemzade bulis. Aia se gheamare bătăro. Mîndă că surut jamteloba, bătini reba, argat opna, da, uite ce zemna conodet. Mama vă